გამარჯობა. ეთერშია უკვე ტრადიციულად ქცეული ყოველდღიური ნიუსი, რომელსაც 4 ხმის მე, რუსკა აბუაშვილი გაგაცნობთ. როგორც ვიცით, გუშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ სანქციებისა და ვიზების გაუქმების შესახებ კოც დეპუტატებს დაეგზავნათ მეილებიო. ასეთ დაახლოებით არის 84-დან 100 ადამიანამდე სავარაუდოდ. თუმცა ქართული ოცნების წევრები ცოცხალი თავით არ ხსნიან იმეილებს და ამ დეზინფორმაციას ასე ეხმაურებიან. მაგალითად, ხალხის ძალის წარმომადგენელმა გურამ მაჭარაშვილმა დეპუტატმა ასეთი რაღაც განაცხადა. თუ ისეთი სანქციებია ჩვენთან მოსული, რომ ვერ ცხედავს და ვერ გრძნობთო, მაშინ შეიძლება მივიღეთ კიდეცო. ამაზე ის რეკლამა გამახსენდა, თქვენ გრძნობთ, სხვები ამჩნევენ. ასევე გურამ მაჭარაშვილმა განაცხადა, რომ არაერთხელ მოუწოდე ოპოზიციასო, რომ თუ შავი სიზმრები გაწუხებთო ეს და თქვენი ფანტაზიის ნაყოფიაო, ნაკურთხ წყალს მიმართეთო. ნაკურთხ წყალზე ჯერ ერთ ცხუმრობა არ შეიძლება, მაგრამ პირადად ასეთი ინიციატივა მაქვს, რომ იმისთვის, რომ სწრაფად და მარტივად მოხდეს ნაკურთხის ღლით ოპოზიციის განწმენდა, რადიკალური ოპოზიციის, ბატონ გურამ შეუძლია აი ასეთ ხერხს მიმართოს. ამ დასანქცირების და ვიზების გაუქმების ამბებს გამოეხმაურა გია ვოლსკიც, რომელმაც განაცხადა: მე ვერ გაგახარებთო, იმიტომ რომ არც ამერიკის ვიზა არ მოგვსო, არც ანარის შეტყობინება არ მიმიღიაო, თუმცა ძალიან სამწუხაროა, რომ სხვების დასანქცირების ამბები აი ესე ძალიან გიხარიათ. გადავიდეთ შემდეგ ნიუსზე. დღეს შავლო პაპუაშვილს, როგორც ჩვევია ხოლმე, ძალიან არაორდინალური იდეით წარსდგა და მისი თქმით 17 მაისი დაწესდება ოჯახის სიწმინდისა და მშობლების პატივისცემის დღეთ. თითქოს სხვა დღეებში არ ვცნობთ პატივის მშობლებს და მარტო 17 მაისს უნდა ვცეთ. მისი თქმით უკვე 10 წელია ეს დღესასწაული აღინიშნება და ეს დღე უკვე დღეთაც გამოცხადდება. მეტი უსაქმრობის ფარგლებში, ანუ ქართულ მოსულებს გადაწყვეტა, რომ კიდევ ერთი დასვენების დღე დაგვემატოს და კიდევ უფრო მეტ დღეს ვიუსაქმრობთ, რაც ჩვენიერია. უსაქმრობს გაუხარდებათ. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჰომოფობიის ფარგლებში ხდება, იმიტომ რომ ქართული ოცნება დიდი ხანია იძახის, რომ ჩვენ ძალიან გვეშინიაო LGBT ხალხისო, რომ მთელი საქართველო არ გააპიდარასტონო და დიდი ხანია გვპირდებიან LGBT კანონის დაინიცირებას. შავლო პაპუაშვილის თქმით, პარლამენტი მიიღებს ახალ კანონ პროექტს ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ. ეს პაკეტი მოიცავს 18 მოქმედ კანონში ცვლილებების შეტანას და ეხა მოგახსენებთ დაახლოებით რას ეხება. კანონ პროექტის თანახმად დაუშვებელი იქნება ქორწინების ალტერნატიული კავშირების რეგისტრირება, დაუშვებელი იქნება იმ ადამიანების მიერ შვილის აყვანა, რომელიც თავს განსხვავებული სქესის ადამიანს მიაკუთვნებენ და არ არიან ჰეტეროსექსუალები. ასევე აიკრძალება სქესის შეცვლის მიზნით ქირურგიული ოპერაციის ჩატარება ან სხვა სახის მანიპულაციების გამოყენება, კესო ფაქტობრივად სულზე მიუსწრო და მოასწრო ოპერაციის გაკეთება. ასევე დაუშვებელი იქნება საჯარო შეკრება ან მანიფესტაცია, რომელიც მიმართული არის ადამიანის თავისგან განსხვავებული სქესისთვის მიკუთვნებისკენ. ანუ ერთი და იმავე სქესის წარმომადგენლებს შორის ურთიერთობის ან ინცესტის პოპულარიზაციისკენ. ასევე შალო პაპუაშვილის თქმით, საპარლამენტო უმრავლესობას კონსტიტუციაში შესატანად ამჟამად საკმარისი ხმები არ აქვს, თუმცა ამ კანონის მიღება მაინც აუცილებლად მოხდება. ეს კანონი შეეხება მაუწყებლობასაც. შალო პაპუაშვილის თქმით, მაუწყებლობებს აეკრძალებათ ისეთი ფილმების გაშვება, სადაც ჰომოსექსუალი ადამიანები ერთმანეთს უბრალოდ კოცნიან. იგივე შეეხება კინოთეატრებსაც. ეხა ჩდება კითხვა, დღეს და ისო ეს შეკითხვა და მე ძალიან მომეწონა, ამიტომ გამიმეორებ. მაგალითად, უდიპლომო სასიძოდან თუ ამოვჭრით იმ კადრებს, სადაც ვარდენი ბიჭიკოს ტუჩებში კოცნის. ასევე გასათვალისწინებელია ის ფაქტიც, რომ რამდენიმე წლის წინ პორნჰაბმა გამოაქვეყნა ასეთი კვლევა. მთლიანად სოფლიოს მიხედვით, თუ სოფლიოს რომელ ქვეყნებში რა ტიპის პორნოებს უყურებდნენ და როგორც აღმოჩნდა, საქართველოში ძირითადად უყურებენ ისეთ პორნოს, სადაც ჰომოსექსუალი ადამიანები მონაწილეობენ. შესაბამისად, ამ კანონს თუ მივიღებთ, საჭიროა რომ პორნო საიტებიც აიკრძალოს, თორე ჩაურობრო შეიძლება რომ შეხვდა და იქ რაღაც საშინელებს უყურო. ფილმებში გეობის აკრძალვას გამოეხმაურა გირჩის დეპუტატი სანდრო რაქუეშვილი. მისი თქმით, მას საერთოდ არ ისმის აი ქართულ ოცნებას, რა დაუშავა ევროპა მესეთი, რომ აი ესე გამწარებულები არიან და მას შთაბეჭდილება რჩება, თითქოს კოცებს მეტი არაფერი არ გამოუვიდათ, აგენტების კანონზე ასანქცირებენ, აფხაზეთს დაგიბრუნებთო და რუსეთმა უარი უთხრეს და ვერაფერს ვერ იბრუნებენ. შესაბამისად, ფაქტობრივად ტყუილად შემოაბრუნეს ქვეყანა რუსეთისკენ და სარგებელი ვერ მიიღებს.
მიიღეს. ამიტომ ვინაიდან ძალიან გაბრაზებულები არიან, ეხლა გეებს დაერივნენო. Ნუ მე ვეთანხმები სანდროს, თუმცა მის თქმით ეს ძალიან არაადეკვატურად გამოიყურება და არასწორდა საშიშ პრეცედენტს ქმნის, იმიტომ რომ ანუ ფილმს რო აცენზურებ ხოლმე იმის გამო, რომ იქ ჰომოსექსუალი ორი ადამიანი ერთმანეთს კოცნის, ეს არ ვიცი, ცოტა საშინელი ფაქტია და ნუ სანდრო რაქუეშვილის თქმით მას სირცხვილის გრძნობაც კი გაუჩნდა, რომ აი ჩვენ საზოგადოებაში ამაზე დავიწყეთ საუბარი. და ამ თემასთან დაკავშირებით ასევე შალუპაპურმა განაცხადა, რომ 17 მაისო ფაქტობრივად რეფერენდუმი ჩატარდაო. აი ახლა 17 მაისი იყო და რამდენიმე ათასი ადამიანი რო გამოვიდა და ოჯახის სიწმინდის დღე აღნიშნა. და ეს რეფერენდუმი გვაჩვენებს იმასო, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ოჯახური ღირებულებების დაცვაო და არასრულწლოვანთა შესახებ კანონის მიღება, იმიტომ რომ ისინი დავიცვათო. უბრალოდ მე ვერ გავიგე საერთოდ ეს ოჯახურ ღირებულებებს ვიმღალავს, აი რა შალუპაპუაშვილის საქმეა, ეხა ვინ ვის მოეწონება და სახლში ვინ ვისთან დაიძინებს, ანუ კაი, გადავიდეთ შემდეგ ნიუსს. და როგორც უკვე იცით, ანაკლიას ჩინელები აგუშენებენ და პრეზიდენტი გუშინდელი ბრიფინგისას ამ საკითხს გამოეხმაურა და კატეგორიულად გააპროტესტა ის, რომ ანაკლიის პორტს ჩინელები აგუშენებენ, ვინაიდან მისი თქმით ანაკლიის მთლიანად ჩინური კომპანიისთვის დათმობა არის დანის ჩარტყმა ამერიკელი და ევროპელი პარტნიორებისთვის. რასაკვირველია, კახაკალაძე არ გაუშვა შანსი, რომ პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ამის გამო გემრიელად მიელანძღა და ასეთი რაღაც განაცხადა. სამარცხვინოაო პრეზიდენტის განცხადება და ზოგადად მისი ბოლო წლების ქმედებები მთლიანად სამარცხვინოაო. ან საერთოდ მე თუ მკითხავთ, ის აზრზე არ არისო, გონზე არ არისო, რა პროექცია საუბარიო, ან საერთოდ რამდენად მნიშვნელოვანია ჩინური კომპანიის არსებობაო. ეს ყველაფერიო კაცო გამჭვირვალე არისო, თუნდაც ამერიკულ და ევროპულ კომპანიებსო მონაწილეობის მიღება მიიღოთ და გაემარჯვათო, მაგრამ არავინ არ მიიღო მონაწილეობა და ამიტომ გაიმარჯვა ჩინურმა კომპანიამ. მე ერთადერთი იმის თქმა შემიძლია, რომ ქვეყანაში როდესაც ესეთი ბოდიში და ბესპრიდელი გაქვს მოწყობილი, იქ არც ევროპულ და არც ამერიკულ კომპანიას არ მოუნდება, რომ ანაკლია აგიშენოს, ამიტომ ისევ მოგიწევს, რომ ჩინელებს ეხვეწო ანაკლია ამიშენეო. გადავიდეთ შემდეგ ნიუსზე, რომელიც არ შემიძლია, რომ ჩემს მაყურებელს არ გავაცნო. მიუხედავად იმისა, რომ ეს რამდენიმე დღის ნიუსია, მაინც ძალიან მომეწონა და კიდევ ერთხელ გახარებთ, რომ ნინო წილოსანმა თავისი ქებურიას LGBT პიჯაკი გაათამაშა და ტრადიციულად, როდესაც ჩვენ ქვეყანა მართლა თავზე გვენგრევა, იქით იმას ასანქცირებენ, იქით ვიღაცას ვიზას უწყვეტენ, იქით ქოცებს ემუქრებიან. ამას არაფერი არ აინტერესებს და ათამაშებს ამ თავის პიჭაკს. ნახოთ TikTok ვიდეო. ნათია, გამზადებ ჩვენთან გამოსაგზავნად. როგორც უკვე საქმის კლუბში ხარ, შენმა ვიდეომ გაიმარჯვა, იმიტომ რომ უზომოდ პოზიტიურია და პრინციპში უპასუხა იმ თავარ სურვილს და მოთხოვნას, რომ აი ამ რაღაცა ნეგატივის და ზიზღის ქაოსში დაგვენახა ერთი ნათელი წერტილი მაინც. როგორც უკვე ჩემი ნიუსიდან მიხვდებოდით, ქვეყანაში სიგიჟეების მეტი არაფერი არ ხდება. შესაბამისად, ჩემს ნიუს დავასრულებს საინტერესო სიახლით, რომელიც გირჩს ეხება. გირჩს აქვს ახალი ვებგვერდი, რომელიც არის გირჩისთვის რიგით მეორე და მე პირადად ეს საიტი ძალიან მომწონს, რადგან იქ გამარტივებულია როგორც პარტიის და პოლიტიკოსების დაფინანსების სისტემა, ასევე შეგიძლიათ თუ ჯედები გაქვთ თქვენი სურვილისამებრ შეხვედრით და პარტიული სია ისე ჩამოაყალიბოთ როგორც გსურთ. მოგეხსენებათ, გირჩი ერთადერთი პარტია, რომელიც ამბობს, რომ პარტია უნდა ფინანსდებოდეს არა ბიუჯეტით და ბიუჯეტზე არ უნდა იყოს ჩამოკიდებული, არამედ აფინანსებდნენ თავიანთი მხარდამჭერები და ასევე ლობიზმი იყოს დაშვებული. შესაბამისად, ამ საიტზე შეგიძლიათ შემოხვიდეთ, თუ გირჩის რაიმე იდეა მოგეწონებათ და გირჩი დააფინანსოთ ხოლმე. ახლა მე წარმოგიდგენთ მარტივ ტუტორიალს, თუ როგორ ვაფინანსებთ გირჩს და ასევე როგორ შეგვიძლიათ ჩვენი პარტიული ხმები გავანაწილოთ. შევდივართ საიტზე გირჩი წერტელი.com. მე ხო ავტორიზაცია გავლილი მაქვს, მაგრამ თუ პირველად გადიხართ ავტორიზაციას, მოგიწევთ რომ პაროლი აღადგინოთ, ვინაიდან საიტი განახლდა. ამის შემდეგ მოხვდებით თქვენს პირად კაბინეტში, სადაც აქ შეგიძლიათ დააწვეთ დაფინანსებას. გვაქვს როგორც ერთჯერადი, ასევე მრავალჯერადი დაფინანსების ღილაკები. ანუ შეგიძლიათ ერთჯერადად კონკრეტული თანხით დააფინანსოთ გირჩი, ან მაგალითად ყოველთვე რომ არ იწვალოთ დაფინანსებაზე, შეგიძლიათ მონიშნოთ მრავალჯერადი დაფინანსება, რომელსაც ახლა აგიხსნით. მე კონკრეტულად მრავალჯერადს გასწავლით ამჯერად. აქ გვაქვს თანხის განყოფილება, პირობითად 1 ლარით გვინდა რომ ყოველთვიურად გირჩი დავაფინანსოთ. გვაქვს ასევე პერიოდულობა, რამდენ ხანში ერთხელ გვინდა რომ ჩამოგვეჭრას თანხა, გვაქვს ყოველთვე, 3 თვეში ერთხელ, 6 თვეში ერთხელ, ჩვენ ავირჩიოთ ყოველთვე. პოლიტიკოსი მიზანი. აქ შეგიძლიათ მონიშნოთ როგორც გირჩის პროექტები, ამ შემთხვევაში ან ნებისმიერი პოლიტიკოსი, მაგალითად მე, მაგრამ ამ შემთხვევაში მოდით დავაფინანსოთ გირჩი.
შეგვიძლია მიუთითოთ გადახდის თარიღი, მაგალითად თუ ხელფასი გვერიცხება 25 რიცხვში, მოვნიშნავთ 25 რიცხვს და ყოველთვის 25 რიცხვში ჩამოგვეჭრება ხოლმე ეს კონკრეტული თანხა. აქედან ვაწვევით დაფინანსებას და შემდეგ გადავდივართ უშუალოდ ბარათის დამატებას და დაფინანსებაზე. ვირჩევთ ბარათს. შეყვავს ბარათის მონაცემები. ვაწვევით გადახდას. შეგვიძლია მიუთითოთ, რომ დამახსოვრება გვინდა ბარათი და დამახსოვრებული იქნება, შეგვიძლია მიუთითოთ, რომ არ გსურს დამახსოვრება. და როგორც ხედავთ, გადახდა წარმატებით შესრულდა. ახლა გადავიდეთ შემდეგ პროცესზე, რომელიც თუ გვაქვს ჯედები და გვინდა პარტიული სიის ჩამოყალიბებაში მონაწილეობა მივიღოთ, როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. ვაწვევით ამ ნიშანს, კაცს უნდა რო ხატია. გადავდივართ პროფილზე და აქ ნახავთ ჩემს პარტიულ სიას განყოფილებას. Ну, ეხლა მე ჩემ თავისთვის 100%-ით მაქ დაჭერილი მხარი, მაგრამ აქ შეგვიძლია სიის და რედაქტირება მივცეთ და ნებისმიერ პოლიტიკოს ჩვენი სასურველი ჯედების პროცენტით დაუჭიროთ მხარი. მაგალითად, რუსკას დაუჭიროთ 50%-ით. აბიჩიოთ სხვა კანდიდატი, მაგალითად ლევანჯ გერენაია და მხარი დაუჭიროთ 20%-ით. შემდეგ გავირჩიოთ მაგალითად იაკო ხვიჩია და მხარი დაუჭიროთ ასევე 20%-ით. და ასე გავანაწილებთ ჩვენს ხმებს და ბოლოს დავაწყობთ სიის გამოქვეყნებას. როგორც ხედავთ, პარტიული სია გაიგზავნა. ასე მოახერხებთ, რომ თქვენთვის სასურველი კანდიდატების თანმიმდევრობით გაანაწილოთ თქვენი ჯედები და ჩამოაყალიბოთ პარტიული სია. მე მგონი გასაგები იყო, თუ რამე კითხვა გექნებათ, შეგიძლიათ ეს ვიდეო YouTube-ზე რომ დაიდება, მის კომენტარებშიც დაწეროთ კითხვები და მე გიპასუხებთ, ასევე შეგიძლიათ გირჩის page-ზე მიიწეროთ და იქაც დაგეხმარებიან. მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო. არ დაგავიწყეთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, დალაიქოთ ჩემი ვიდეო და დაწეროთ კარგი კომენტარები, ვინაიდან მე წავიკითხო და ჩემი მოტივაცია 1000-ად გაიზარდოს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.